გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ახლა ამ წუთში ვიმყოფებით მეტეხის ხიდზე, სადაც რეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება და მინდა ამ პროექტთან დაკავშირებით მოგაწოდოთ ინფორმაცია. ესე იგი, გზის სავალი ნაწილი ავტომობილებისთვის ერთ მხარეს ჩაკეტილი იყო, სადაც მიმდინარეობდა უშუალოდ რეაბილიტაციო სამუშაოები და ამ პროექტის ფარგლებში კლიანად იქნა მოწესრიგებული ქვეითათვის საფეხმავლობილი კი ახალი ფილები იქნა დაგებული, მოაჯირები მთლიანად იქნა რესტავრირებული, რეაბილიტირებული და ქვედა ფენებში არის უკვე მოქცეული საავტომობილო გზა, სადაც გადაადგილება თავისუფლად არის შესაძლებელი. რაც შეეხება გზის მეორე მხარეს, აქ დავიწყეთ უკვე ანალოგიური სამუშაოების განხორციელება და ეს მონაკვეთი არის უკვე დღეიდან შეზღუდული, ხოლო მეორე მონაკვეთი, სადაც სამუშაოები მიმდინარეობდა, გახსნილია. საავტომობილო მოძრაობა, გადაადგილება თავისუფლად არის შესაძლებელი. Acat analogiur tipi samușau eb svațar moe, te gaciu ne putea pilepsat tu ramdgomare obașia, zogadat, ai e sapeh malu pilebi, tliana tikneba, șețulilim, tliana tikneba, moce sregebuli, es muadjirebi, tliana tikneba, gana hlebuli, ratkma unda, es iersahe, șenarciunebuli ikneba, magram, hoelana irat, nu, rogor sahali se ikneba, șeihebeba, da, asebe saniaure sistemat, sketteba, tuiton hidze, romcu imizdros problemebi, არიყოს. სექტემბერში ფიქრობთ მთლიანად დავასრულოთ სამუშაოები და უკვე ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე თავისუფლად იქნება გადაადგილება შესაძლებელი. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა ამ პროექტთან დაკავშირებით. საზოგადოება მინდოდა ჩამეყენებინა საქმის კურსში და სხვა საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებზე მომდევნო დღეების განმავლობაში კიდევ შევხვდებით და მოგაცვლით ინფორმაციას, თუ რა პროექტებს ვახორციელებთ, რა სამუშაოები მიმდინარეობს ქალაქის მასშტაბით. ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი გვაქვს დაწყებული ქალაქში, გარკვეული დისკომფორტ წარმოადგენს გადაადგილება განსაკუთრებით პიკის საათებში, თუმცა უნდა გვაპატიოთ, მეგობრებო, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია სამუშაოების წარმოება, შეუძლებელია მიწისქვეშა კომუნიკაციების გამოცვლა, თუ ჩვენ არ გადაიკეთა გზები და არ მოხდა შესაბამისი სამუშაოების წარმოება. Ასე რომ, ბოდიში ამ გარკვეული დისკომფორტისთვის, მაგრამ სხვანაირად შეუძლებელია, მაგრამ ძალიან მალე ყველაფერი იქნება მოწესრიგებული და თავისუფლად ყველგან შეგვეძლება გადაადგილება. საინტერესო იდეები გვაქვს ამავდროულად და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს მოგაცვლით ეტაპობრივად. დღეს მინდა დაგემშვიდობოთ, ყველას მშვიდობიანი დღე გისურვოთ. აბა დროებით.